ზოგიერთმა თქვენგანმა მომწერა, რომ გადამიღო ვიდეო პოსტოპერაციულ რეაბილიტაციის პროცესში, როგორ ვუვლი თავს და რა გაიდლაინებს მივყვები. მე პირადად ზუსტად იმას ვითვალისწინებ, რაც ექიმმა გამიწერა. პირველ რიგში პირველი ბანაობა არის ავტყოფიდან გამოწერის შემდეგ, იმიტომ რომ აქამდე აკრძალული მქონდა. დავიბანე გრილი წყლით და მე გადავდივარ ჭრილობების დამუშავებაზე. ბეტადინი დავიტანე ბამბის დისკზე და ვცდილობ ყველა ჭრილობას იდეალურად წავუსვა და შემდგომ ამ ჩალურჯებულ ადგილებს ლიოტონი გადავატარო. ისე რომ არ შეეხოს თავად ღია ჭრილობებს და შემდეგ წებოვან ბინდს დავაკრავ თითოეულ ჭრილობას. ხედავთ როგორი შეშუპებული არის ფეხი, რაც არის ბუნებრივი და ჭირდება დრო რომ შეშუპება გავიდეს და გაიწოვოს და გადავედით ძალიან რთულ ეტაპზე, იმიტომ რომ ეს არის ვარიკოზული გეტრები, სპეციალური ჩულქი უпроსწორად და მისი ჩაცმა არის ძალიან დიდი ტანჯვა და ტკივილიც, იმიტომ რომ როდესაც უჭერს და ეხება ჭრილობებს ძალიან ტკივა, მაგრამ ეს პერიოდი უნდა როგორღაც გადავიაროთ და ამას გავუცლოთ. შემდეგ უკვე თუ კიდე რამე ენერგია მქონდა, უბრალოდ დავიტენიანე სახე. დავლია ის წამლები, რომელიც დარჩენილი მქონდა, რომ უნდა დამელია, ეს იყო დეტრალექსი და დექსალგინი და შემდგომ ისევ წავედით და საწყალად დროებით.